წავედით. გამარჯობათ მეგობრებო, გილოცავთ დედის დღეს. მრავალ წელს ჯანმრთელად ბედნიერად იყავით. აჩა, კაი გოგო. გილოცავთ. ბედნიერი დედები ყოფილიყავით მუდამ. ეხლა მე მივდივარ ინგლისურზე და მასწავლებელს უნდა ვაჩქარო საჩქარი. ეხლა განახევთ. აი, არა. ეს ყვავილი ხო იცით პასტა? ეს და შოკოლადი და წერილი. განახე. ძალიან ცივი არ ყოფილა. ხო, დღეს კაი მოდი დღეს სანამ ბავშვებო, მესამე შაბათს არის ჩემი დაბადების დღე. რა უნდა ქნა? რა? რა უნდა ქნა დაბადების დღეზე, აბა? სად უნდა და გადაიხადო? მithამაშო და სად უნდა გადაიხადო? ბატუტებში ვიყრი. გასართობ ცენტრში ანუ. ხო, მე ბატუტებს ვეძახი. და ძალიან ბევრი ბავშვები დაპატიმრია და დედამ და მამამ იცი რა უნდა მაჩქონ? ერთ ბობლიანი მთლიანი, ანუ როლიკები. როლიკები. და მექნება და მერე გადავიღებ რომ კატავ. ბოლოს კარგად არ ვარ ჩვეული და ვისწავლი. კინგსის ხო იცით რომ დაბადების დღის დღე მეორე დღეს გაკინგს? ხო. დაბადებიდან მოსულზე დაღლილი? ა? დაბადების დღიდან დაღლილი რკინიგზე წახვალ მერე. ეს ანდრიამ უნდა აჩუქოს თავის მოსწავლებელს. ნახეთ რა ლამაზია.